მოგესალმებით ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოინა საიძევა დღევანდელ გადაცემაში საპენსიო დანაზოგის ინვესტირების შესახებ ვისაუბრებთ. გადაცემაში სტუმრად საქართველოს საპენსიო სააგენტოს უფროსი საინვესტიციო ოფიცერი გოგა მელიქიძე გვერთობა. მოგესალმებით ბატონო გოგა, მადლობა ჩართვისთვის. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის, ამ შესაძლებლობისთვის, მივესალმები ყველა მსმენელს. მადლობა. ბატონო გოგა, პირველ რიგში მაინტერესებს, საიდან გაჩნდა იდეა, თუ აქვს რომელიმე სახელმწიფოს მსგავსი პრაქტიკა ინვესტირების და როგითხრათ აი ამ პრაქტიკის შესახებ, თუ კი არსებობს მსგავსი, და შემდეგ უშუალოდ მოგვიანებით კითხავთ უკვე დიახ, დაიცვა. ანუ დიახ, ანუ ეს რიოთ, ეს აი ხამს რაც პორტფელების გამო, რაც პორტფელები გამოვა, ხო, და რასაც ვაკეთებთ, ეს არ არის რაღაც იდეის ამბავი, ეს არის ის, რომ კანონში ეწერა. ანუ აი კანონი, აი დაგროვილი პენსიის შესახებ კანონი, რომელიც 2018 წლის ივლისში მიიღეს, 2019 წლის 1 იანვრიდან გაეშვა საპენსიო ფონდი, დაგროვების მეორე სვეტი, ესე თქვა სავალდებულო საპენსიო რეფორმა, და თვითონ ეს კანონი, რომელიც არეგულირებს ამ რეფორმას, იმ კანონში ეწერა, რომ 5 წლის თავზე მონაწილეებს უნდა შეეძლოთ აირჩიონ საინვესტიციო პორტფელები. ხო, ანუ კანონმა ესე თქვა, რომ პირველი 5 წელი უნდა იყოს ნაკლებისკენ საინვესტიციო პორტფელი, ხოლო შემდეგი, ესე თქვა, შემდეგ უნდა მონაწილეებს გამოუცეთ საშუალო რისკიან და მაღალისკენ საინვესტიციო პორტფელები და მონაწილეებმა შეეძლოთ თავიანთი დანაზოგის გადანაწილება ან და რომელიმე კონკრეტული საინვესტიციო პორტფელის არჩევა. ეს იყო კანონში, ეს არის კანონი. ის რომ სამი საინვესტიციო პორტფელი არსებობს, ეს აი ეს უკვე საერთაშორისო პრაქტიკაა. ეს არ არის ჩვენი მოგონილი ანგარიშზე კანონის რამე ნოუ-ჰაუ, ეს არსებობს საერთაშორისო პრაქტიკაა, ნებისმიერი ესე ვთქვათ საპენსიო ფონდი თუ სხვა სახის აქტივების მართველი, ხო, თავის კლიენტებს როგორც წესი, ანუ ესე ვთქვათ ცოტა სტანდარტულად, ხო, ვთქვათ, თავაზობს სამ საინვესტიციო პორტფელს. ნაკლებისკენ, საშუალო რისკიან და მაღალ რისკიან და მონაწილის რისკის პროფილიდან გამომდინარე შესაბამის ესე ვთქვათ პორტფელს უგებს, რომელიც აი ამ სამ რისკის ესე ვთქვათ ჩუვალეში როგორც წესი პოზიციონირდება. რაც შეეხება ჩვენ შემთხვევაში მონაწილის რისკიანობა როგორ კანონმა როგორ გადაწყვიტა, ხო? ანუ ორ ეტაპიანი პროცესია, ანუ მონაწილეს ასაკიდან გამომდინარე მოხდა მონაწილის გადანაწილება სამ საინვესტიციო პორტფელში, ეს მოხდა ამ კვირის ორშაბათს, ანუ 7-8 აგვისტოს შუალედში, და კანონმა ესე თქვა, რომ 40 წლამდე მონაწილე სასურველია და კვალიფიცირდება მაღალი რისკისთვის, ასე ჩვენ მზარდ პორტფელს ეძახით, 40-დან 50 წლამდე მონაწილე კვალიფიცირდება საშუალო რისკის პორტფელისთვის, ასე ჩვენ შერეულ პორტფელს ეძახით, და 50 წლიდან ზევით მონაწილე კვალიფიცირდება ნაკლები რისკის პორტფელისთვის, ასე ჩვენ სტაბილურ დაცულ პორტფელს ეძახით. აი ესე ვთქვათ, კანონმა ასაკობრივად მოახდინა მონაწილეების გადანაწილება და შემდეგ მონაწილეებს უკვე აი ეს თელი ერთი თვის მანძილზე აქვთ სრული არჩევანი, რომ ან ესე ვთქვათ, დარჩენ იმ პორტფელში, რომელშიც მოხდნენ ასაკობრივად, ასაკიდან გამომდინარე, ან და ასე ვთქვათ, აირჩიონ სხვა საინვესტიციო პორტფელი, ან გააკეთონ ამ საინვესტიციო სამი საინვესტიციო პორტფელის კომბინაცია. ეს არის ამბავი. ეს საინტერესო ბატონო გიგა, როგორ მოხდება ამ საინვესტიციო პორტფელებიდან გამომდინარე სათითაოდ, ასე ვთქვათ, მოგების დათვლა, ან რაოდენობის მოგებას უნდა ელოდნენ ამ პორტფელების მფლობელები ამ შესაბამისი დაბალი, საშუალო და მაღალი რისკიან პორტფელების შემთხვევაში, თუ არის რა თქმა რაღაც გარკვეული პროცენტული სხვაობა და რას გულისხმობს ეს, რომ კი, ანუ გამოდის? მთავარი სხვაობა ამ საინვესტიციო პორტფელებში არის მათში აქციების წილი, ხო? ანუ აქციები და ვალუტის წილი, მოდი ეს ვთქვათ, ვალუტა და აქციები. ანუ ნაკლები რისკიან პორტფელებს ჩვენ ბოლო 5 წელი მართავდით, ხო, მანდ აი მაგალითად როგორ იყო აქამდე, ხო, ანუ 80% უნდა ყოფილიყო მთელი პორტფელის ლარში, ანუ ადგილობრივ ვალუტაში, და 20% შეგვედო ჩვენ ესე ვთქვათ უცხო ვალუტაში, ხო? აი ეს მთავარი განაწილება, ანუ ლარი, დოლარი და ლარი უცხო ვალუტა. აი ამ საშუალო რისკიან პორტფელში და მაღალ რისკიან პორტფელში უკვე განსხვავდება, ხო? თუ ნაკლები რისკი არის 20%-ამდე უცხოური ვალუტის წილი, საშუალო რისკში ეს იზრდება 40%-ამდე, ასე ვთქვათ, მაღალ რისკში 60%-ამდე. აი ეს ამ თავარი განმასხვავებელი ამ სამ საინვესტიციო პორტფელს შორის ერთ-ერთი. მეორე თავარი განმასხვავებელია უკვე აქციების წილი. საქართველოს შემო არ გვაქვს აქციების ბაზარი ისე განვითარებული, აქ საუბარია როგორ გლობალურ აქციებზე, ნაკლები რისკიან პორტფელში არის 20%-ამდე აქციები, ხო, საშუალო რისკში არის მინიმუმ 20%, მაქსიმუმ 40%, და მაღალ რისკში არის მინიმუმ 40%, მაქსიმუმ 40%, აი ეს აქციების წილი
ანუ კონცენტრაცია თითოეულ, ანუ ამ საშუალო რისკში და მაღალ რისკში არის უფრო მეტი ვიდრე ნაკლებ რისკში. ანუ აი ეს ამ თავი განმასხვავებელი და ამიტომაც ხვია ამას ნაკლებ რისკი, რომ მასში ვალუტა და აქციების წილი ცოტაა, საშუალო რისკში ვალუტა და აქციების წილი ოდნავ მეტია და მაღალ რისკში ვალუტა, ანუ უცხოური ვალუტა და აქციების წილი არის სადღაც 60%-ამდე, როგორც აღნიშნეს. რაც შეეხება მომგებიანობას, ხო, ანუ ეს არის თავი რისკი, რატომ იმიტომ რომ ვალუტა შეიძლება ვალუტაში გაგინვესტირება და აქციებში მისი ფასის მერყეობა არის უფრო მაღალი, ხო, ვიდრე მაგალითად დეპოზიტზე რომ გიდოს ფული. შესაბამისად რისკიანობა განსხვავდება, ხო, აქციების ფასი შეიძლება დღეში 5-6% ავიდეს და ჩამოვიდეს. დეპოზიტზე ესეთი რამე არ ემუქრება, დეპოზიტი ცოტა სხვა რისკია. ამიტომ აქციები რამე თუ უფრო რისკიანი ინსტრუმენტია, თან იქ ვალუტის რისკიც და ხო, ანუ ვალუტაც მოძრაობს ფასში ყოველ დღე და აქციების ფასიც ამიტომ უფრო რისკიანია. ა საშუალო რისკი მაგითონ ხედა მაღალ რისკი, რომ აი ეს კომპონენტი იზრდება ამ პორტფელებს შორის. თუმცა აღსანიშნავია, რომ ძელვადია პერსპექტივაში, ხო, რაცა მე 40 წლის მონაწილე ვარ და საპენსიო ასაკამდე მაქვს 25 წელი, უნდა საპენსიო ასაკი მომწონს, ხო, ეს არის 25 65 წელი, ხო, ანუ 25 წლიანი საინვესტიციო ჰორიზონტი მაქვს, ხო, პერიოდი. მაშინ ესე ვთქვათ აქციები არის საუკეთესო საშუალება ძელვადიან პერსპექტივაში, ესე ვთქვათ, კაპიტალისტის, ხო, იმიტომ რომ ჩვენ რო შევხედოთ აქციების ბაზარი, როგორ იზრდებოდა ბოლო 100 წელი შედარებით სხვა აქტივის კლასებთან, ობლიგაციებთან, დეპოზიტებთან და სხვა ფონდებთან, ხო? აქციების ბაზარი ახლა სადღაც 3000% ჯობნის ყველა ამ აქტივის კლასს. თუმცა მოკლევადიან პერიოდში ან კონკრეტულ წელს აქციებმა მნიშვნელოვანი ხევა განიცადონ და ესე ვთქვათ დაატვეს საინვესტიციო პორტფელს და ოდნავ შეამცირეს. თუმცა კიდევ ერთხელ ვთქვი, ძელვადიან პერსპექტივაში, ხო, აი ის საერთაშორისო აქციები და ისეთი კონტინენტები, როგორც არის ამერიკა, განვითარებული ევროპა, ხო, განვითარებული აზია, რომელსაც ჩვენ ვიძენთ, ხო, ანუ ეს ინვესტიციები ძელვადიან პერსპექტივაში აუცილებლად მომგებიანი იქნება და ესე ვთქვათ, მონაწილეს მოუტან სარგებლობას. თან კიდევ ერთხელ ვთქვი, ხოცა საუბრობთ 20-25 წლიან საინვესტიციო პერიოდზე. როცა მონაწილე არის 50 წლის ზევით, მაგიტომ იძახის კანონი, რომ სასურველია იყოს სტაბილურ რისკში, ანუ სტაბილურ პორტფელში, რადგან თუ მას ესე ვთქვათ, უფრო ნაკლები პერიოდი აქვს საპენსიო ასაკამდე, 5 წლიანი საინვესტიციო ჰორიზონტი აქვს, ხო? მე შეუძლია დატოვოს დანაზოგის საპენსიო სქემაში და ამართინოს სქემას, მაგრამ ანუ 65 წელს ის პენსიაში გადის, ანუ ხო, 50 წელს შემდეგ ყარით 15 წელიდან იწებება და ქალბატონის შემთხვევაში 10 წლიანი. აქედან გამომდინარე, სასურველია, რომ მის პორტფოლში ასე ვთქვათ, დიდი წილი აქციების არ იყოს, იმიტომ რომ შეიძლება აქციების ესე ვთქვათ, ესეთი სათ 12 წელიანი ციკლი განიცადოს, გაიზარდოს და მე გარკვეული შემცირება ნახოს და დაემთხვეს ესე ვთქვათ ამ საპენსიო ასაკს. ამიტომ აი ესეთი ეს არ არის კიდევ ერთხელ ვიძახი, ამ კანონის მოგონილი ეს არ არის რაღაც ჩვენი ნოუ-ჰაუ, ეს არის საერთაშორისო პრაქტიკა, როგორც მუშაობს სოფლიოში ყველა განვითარებული აქტივების მართული და საპენსიო ფონდი. მადლობა ბატონო გოგაი, როგორც ვიცი, აუცილებლად შეეძლებათ საპენსიო პორტფელების პრობლემებს რომ შეცვალონ ეს რისკების პორტფელები. საინტერესოა თავად სააგენტო თუ შეცვლის თქვა და ამ კომპანიების ჩამონათვალს, რომელთა აქციებში ინვესტირებაც ხდება შემდეგ ამ პორტფელებიდან. დიახ, ჩვენ ეს უკვე, დიახ, ჩვენ უკვე პრეს, ანუ საიძერას დავდეთ ინფორმაცია, ხო, ბევრ ჩარტებს ვაკეთებთ, მაგრამ ყველაზე ესე ვთქვათ, კარგად ინფორმაცია მაინც ჩვენ საიძე იძებდება, ხო, ანუ საიძე დავდეთ ასეთ ნაკლებისკენ, საშუალისკენ, მაღალისკენი პორტფელები, როგორი ალოკაცია ამ პორტფელებში, ხო? ანუ სტრატეგიული ალოკაცია როგორია, რამდენი იქნება აქციები, რამდენი დეპოზიტები, რამდენი სახაზინოები. მათ შორის ესე ვთქვათ, განუმარტეთ რომელ აქციებს განვიხილავთ, ხო? ანუ ჩვენ კონკრეტულ აქციებს არ ვიყიდით, როგორც ეგეთი, რომ მივიდეთ მაგალითად Microsoft-ის აქციები იყოს ან Apple-ის აქციები ან Ford-ის აქციები, ხო? ანუ ჩვენ ვიყიდით ფონდებს და გვიწერია რომელ ფონდებს ვიყიდით, საიძე ვიდევს და ამ ფონდების გავლით ესე ვთქვათ, შევიძენ აქციებს. ანუ ჩვენ რო ცალკე აქციები არ ვიყიდოთ, ესე ვთქვათ, ამას ქვია ესე ვთქვათ ინდექს ინვესტიციები, ანუ გარკვეული ინდექსები შევარჩიეთ იმ ბაზრებზე, რომლებიც ჩვენი აზრით ყველაზე კარგი, ყველაზე ოპტიმალური რისკი, ყველაზე კარგს დას მოიტანენ და იმ ინდექსებს შევიძენთ, ოღონ ამ ინდექსების შეძენა ხდება ფონდით, ფონდს იძენ, რომელიც ამ ინდექსს დაყვება, ხო? აი მაგალითად ჩვენ შევიძენთ ერთ-ერთ ფონდს და უკვე შევიძინეთ აქამდე წვიდულობით ნაკლების კაპიტალში, რომელიც მაგალითად ამერიკის 500 ყველაზე მსხვილი კომპანიის ინდექსს დაყვება. ხო, ანეგეთელი ინდექსია S&P 500 ამერიკაში და ის ფონდი გვაქვს შეძენილი, რომელიც ამ ინდექსს რეპლიკაციას უკეთებს, ხო? ეგეთ ზუსტად ეგეთი მიდგომა მოხდა, რომ ჩვენ რო ცალ-ცალკე კომპანიები არ ვიყიდოთ საფითოდ, ვიძენთ ინდექსებს, სადაც შედიან 1000 კომპანია, 500 კომპანია და აი ამ ესე ვთქვათ ინდექსებს დავყვებით. და ძელოდიან პერსპექტივაში ესე უყურებთ ამას. აი ჩვეულებრივ მოქალაქეებს ალბათ ჩემს გასაც შეიძლება ასე თქვა, ასე სიღრმისეულად არის მოდეს თქვა, რაც გულისხმობს აქციები, როგორ ხდება ვაჭრობა ამ საფონდო და ასე შემდეგ. აი მათ ვისაც თქვა აინტერესებს ეს თემა და უფრო სიღრმისეულად უნდა ამ საკითხის გამოკვლევა, აი თუ შეიძლება თქვა წლების განმავლობაში ამ აქციების პრობლემებს რომ თავად ადევნოთ თვალი,
და რა თავად თქმა აი უნდა. კომპანიებში არის ინვესტირებული. ეს კი თანხა კი და ანუ არის დინამიკა სხვა ფასების, სად შეუძლიათ ეს ინფორმაცია. ეს ანუ ყველა ამ მონაწილეს აქვს თავისი პირადი გვერდი, ანუ პირადი გვერდი ხო, ესე ვთქვათ, ექაუნთი ანგარიში, სადაც მონაწილეს აქვს თავისი მომხმარებელი და პაროლი და შეუძლია შევიდეს და ნახოს დეტალურად. ანუ მისი პორტფელის გადანაწილება სავალუტო, რომელ ესე ვთქვათ, ფონდებშია ჩადებული, ასე შემდეგ, რომელი ჩარიცხვები მიიღო, ასე ყველა, ანუ მისი პირადი გვერდი აქვს. ასევე ცოტა სტატიკურად ჩანს ინტერნეტ ბანკებშიც, ანუ ინტერნეტ ბანკში მონაწილე შეუძლია ნახოს, ანუ საქართველოს ბანკი, ტიბის თემონის სხვა ბანკებში ჩანს, ანუ ინტერნეტ ბანკში დანაზოგი და ანუ რამხელა დანაზოგი მიმდინარე და როგორ ესე ვთქვათ, ცვლილებას უყურებს. ხო? ამავდროულად ჩვენ ყოველთვიურად ესე ვთქვათ, დეტალურ ანუ თვის ანგარიშს სადაც ყოველთვიურად დეტალურად ჩანს დინამიკა სამივე პორტფოლის მიხედვით გამოჩნდება. აქამდე ერთ პორტფოლი ქონდა, ერთობლივდით, ახლა სამზე დავდებ. ამავდროულად ჩვენს ვებ გვერდზე, ჰოუმ პეიჯზე, ანუ საჯაროდ იძებნება, ანუ როგორი იყო აქტივების ზომა, როგორი იყო ესე ვთქვათ, სათითაო ესე გადანაწილება სავალუტო, არასავალუტო აქტივის კლასების მიხედვით, როგორი იყო დინამიკა, ასე ვთქვათ, ინფორმაცია არის მაქსიმალურად მისაწვდომი ჩვენ ვებ გვერდზე, პირად ესე ვთქვათ, ან პირად გვერდზე მონაწილის ინტერნეტ ბანკებში ჩანს და დეტალური ანგარიში იდება უკვე სადღაც 2 წელია დეტალურ ანგარიშზე და ახლა სამ პორტფოლს დავდებ. მოკლედ, ჩემი შეფიქი კი ხება თვითონ ამ პორტფელების ცვლილებას, როგორც ვთქვი, 7 ხო. სექტემბრამდე არის განსაზღვრული ვადა, ხო? აი ამაზეც რო გითხრათ, მოქალაქეებმა სადნა მივიდნენ, ვისნა მიმართავთ, თქვა რა, ხო. თუ არის რაიმე დამატებითი დოკუმენტაცია საჭიროებისთვის ამ პორტფელები შეცვალონ და ადგილზე თუ გაცნობენ ამ ინფორმაციასაც, ვისაც კი, ანუ აღარჩენენ. იუსტიციის სახლებში შეიძლება, ანუ იუსტიციის სახლებში მისვლით შეიძლება ამ გადაგვრულების მიღება, ან ჩვენთან ოფისში, რომელიც ახლა არ არის კომფორტული, იმიტომ რომ ერთ ადგილას ვართ და ასევე ონლაინ, ესე ვთქვათ, თავი ონლაინ ვებსაიტიდან, თავისი თავიანთი პირადი გვერდიდან შეუძლიათ ეს გადაწყვეტება შეცვლება მიიღო, შეცვლება გააკეთოთ. ჩვენ ამაზე ვიდეო ტუტორიალი დავდეთ, როგორც ჩვენ ვებსაიტზე, ასევე სოციალურ მედიებში გავავრცელეთ, ანუ დეტალური ვიდეო ტუტორიალია მონაწილეს რომელი არხით როგორ შეუძლია ესე ვთქვათ შეცვალოს თავის საინვესტიციო პორტფელი ან გააკეთოს კომბინაცია და რა ესე ვთქვათ განაცხადები უნდა განაცხადები და ადასტუროს შეავსოს და როგორ უნდა გამოავზამოს. ამის ვიდეო ტუტორიალი არსებობს, ანუ არსებობს კი არა, მნიშვნელოვანია, ჩვენ ვებ გვერდზეა, ჩვენ ესე ვთქვათ Facebook გვერდზე დევს, LinkedIn-ის გვერდზე დევს, ანუ ყველგან მაქსიმალურად და ასევე ჩვენი ცხელი ხაზი არის, აი ასე ჩვენ ესეთი აქტიური ცხელი ხაზი გვაქვს, სადაც ნებისმიერ ინფორმაციაზე შესაძლებელია აი თან რო გავაჟე მიღება. ანუ კი, აი შეიძლება 14 14 80 არის, 14 80 არის ცხელი ხაზის ნომერი. 14 80 საქართველოს, ესე ვთქვათ, საპენსიო სააგენტოს წარმომადგენლობარი ყველა იუსტიციის სახლში, ანუ საჯარო რეესტრში, ხო, იუსტიციის სახლებში, მთელი ქვეყნის მასშტაბით, სადაც ასევე ამ უწურავ ინფორმაციას მიაწვდიან, ასევე ცხელი ხაზი, ასევე ესე ვთქვათ ონლაინ სივრცე, ხო, ანუ ვებსაიტი, Facebook-ი, ანუ ამ ყველამერი ინფორმაცია დევს, ასევე შეუძლია მონაწილეს მოხდეროს Facebook-ზე. აი კაც ესე ვთქვათ, არის გუნდი, რომელიც Facebook-ს ინტერესულად აქტიურებს, ასე რომ კი, ინფორმაცია დევს მაქსიმალურად. და ესე ცოტა ისე რომ ვთქვა, ძირითადი მიმართულება არის, რომ ან პირადი გვერდიდან უნდა მოახდინოს ეს, ან და მოვიდეს ჩვენთან ოფისში, ან და მივიდეს უახლოეს ესე ვთქვათ იუსტიციის სახლში. მადლობა. და პრინციპში ყველა კითხვა იქნება, რა იქნება შემდეგი ეტაპი? როგორც ვიცი, დაგეგმილია რომ პორტფელების პრობლემებს უფრო მეტი კონტროლის საშუალება გქონდეთ, სამომავლოდ აი მეტი როგვითრად. ხო, აი მან რამდენიმე რამეს თუ კიდე რომ იყო, ან მოკარი ყური და ეს შეიძლება ჩვენ დავაკეთეთ კომუნიკაცია, რომ მონაწილეებში იყო ესეთი აზრი, რომ ჩვენ მაგათ პასუხისმგებლობას ვიხსნით და მონაწილეებზე გადადის პასუხისმგებლობა ან ამ ეგეთი. არამც და არამც, როგორც საპენსიო სააგენტო აქამდე იყო სრულად პასუხისმგებელი მაღალი გულისხმობებით მუშაობაზე და დობით ვალდებულებაზე, ზუსტად იგივენაირ ერთჩება დღესაც. ანუ უბრალოდ მონაწილეებს მივეცით უფრო მეტი არჩევანი, ადრე თუ ყოველთვის ერთი კონკრეტული ესე ვთქვათ საინვესტიციო პორტფელი, დაუმატეთ ორი საინვესტიციო პორტფელი და უთხრეთ უკვე თქვენ შეგიძლიათ არჩევანი გაუზარდოთ. ხოდა პორტფელების მართვა და მათთან სწორი კომუნიკაცია და რა საქამდე პასუხისმგებლობები და ვალდებულებები ქონდა, ზუსტად იგივენაირად რჩება ეს ყველაფერი ჩვენთან. ეს მნიშვნელოვანია. რაც შეეხება მონაწილის არჩევას, ხო, მონაწილეს არ შეიძლება აირჩიოს კონკრეტული საინვესტიციო ინსტრუმენტი, რომ მაგალითად ეს კონკრეტული ობლიგაცია მიყიდათ ან ეს კონკრეტული აქცია. ესეთი საშუალება არ საქამდე იყო და არც მომავალში იქნება. ანუ საუბარი არის ის, რომ ჩვენ ესე ვთქვათ შევქმნით მზა საინვესტიციო
პორტფელები, რომელიც თავიდან ბოლომდე ეხმიანება მონაწილის საუკეთესო ინტერესებს იმ თვალსაზრისით, რომ ძელვადიან პერსპექტივაში უნდა დაამართოს ინფლაცია და არ ამსტუმატო დაამართოს, არამედ გაზარდოს მონაწილის წყიდვათუნარიანობა, ანუ ერთი ლარი დღეს და ერთი ლარი 15 წლის მერე უნდა იყოს უფრო ძლიერი, ვიდრე არის დღეს, მაგას ნიშნავს წყიდვათუნარიანობის გაზრდა და ეს ვთქვათ ინფლაციის დამარცხება. და ეს რჩება ჩვენ თავად საინვესტიციო მიზნად, ამ საინვესტიციო მიზნით არის ამ საინვესტიციო მიზნიდან გამომდინარე შეიქმნა ეს სამი საინვესტიციო პორტფელი, ხო? სწორედ აი ამ ნაწილში არის ესე ვთქვათ შეთავაზებული მონაწილისთვის ეს საინვესტიციო პორტფელები, რომელიც უკვე მონაწილე შეუძლია აირჩიოს მზა პორტფელი. და არა ის რომ შეგვიძლია თქვა რომ აი სახაზინო არ მინდა, კიდე ეს ობლიგაცია არ მინდა, კიდე ეს აქცია არ მინდა, ის მინდა, ესე არ მოხდება. ანუ ეს არის მზა საინვესტიციო პორტფელები, რომელსაც ჩვენ ვადგენთ ჩვენი საინვესტიციო პოლიტიკისგან გამომდინარე და საინვესტიციო პოლიტიკა თავიდან ბოლომდე ეფუძნება ამოს დაგროვილ პენსიის შესახებ და კანონი არის ჩვენი მთავარი საინვესტიციო მანდატი და მე უკვე მონაწილე ირჩევს უკვე მზა პორტფელებიდან, რომელი არის მისთვის უკვე შედარებით მიზანშეწონილი. პირველი გადანაწილება ესე ვთქვათ არის ასაკობრივი, რაც კანონმა თქვა და უკვე მონაწილე შეუძლია ესე ვთქვათ ასაკობრივი გადანაწილება თუ არ მოეწონა, ანუ ან კომბინაცია გააკეთოს ამ პორტფელების ან კონკრეტული რომელიღაცა პორტფელი აირჩიოს და დაადასტუროს ესე ვთქვათ. მადლობა დიდი. ამასობაში ჩვენი გამოცდილება მოახლოვდა ჩვენს მაყურებელს და მსმენელს ვეთქვი რომ საუბრობდით საპენსიო და დანაზოგის ინვესტირებაზე, რადგან საპენსიო სტუმრად საქართველოს საპენსიო სააგენტოს უფროსი საინვესტიციო ოფიცერი გოგა მელიქიძე გვერდებოდა. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მადლობა გოგა საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ.